გამოსვლათა წიგში ვკითხულობთ 22 თავში. ხიზანს ნუ დაჩაგრავ და ნუ შეავიწროვებ, რადგან ხიზნები იყავით თქვენს ეგვიპტეში. Amiti, ღმერთი ახსენებს ისრაელიანებს, რომ დევნილობა უცხო არ არის მათთვის. Და ზოგადად, ბიბლიის პატრიარქები, ბიბლიის გმირები, უმრავლესობა მათგანი არის დევნილობაში ნამყოფი. აბრაამი, იაკობი, მოსე, თავად ქრისტეც თავისი ცხოვრების ერთ ეტაპზე იყო უცხო ქვეყანაში დევნილობაში. Pavle. Და უამრავი საქრისტიანოს ისტორიაშიც უამრავი ადამიანი არის, რომლებმაც თავისი ცხოვრება, მოღვაწეობა უცხო მიწაზე გაატარეს. აბრაამმა მამის მიწა დატოვა, იმიტომ რომ უფალს გაჰყვა. იაკობს მოუწია მამის სახლის დატოვება და გაქცევა, იმიტომ რომ უსაფრთხოება უნდა ეძია. მოსესაც უსაფრთხოების გამო მოუწია თავისი რავი სამშობლო დავარქვათ მის ეგვიპტეს. ყოველ შემთხვევაში, სადაც ეგონა რომ თავისი მიწა იყო, იქიდან გაქცევა მოუწია. ქრისტემ ბავშვობა გაატარა ეგვიპტეში. პავლემაც მაშინ, როდესაც ქრისტეს შეხვდა, მას შემდეგ მოუწია რაღაცა პერიოდი შორს წასვლა და უცხოობაში ყოფნა, ვიდრე ის დაბრუნდებოდა და თავის ხალხთან ერთად დაიწყებდა ქრისტეს სიტყვის ქადაგებას. ყველა ამ ადამიანისათვის ძალიან კარგად არის ცნობილი, რას განიცდის ადამიანი უცხოობაში. დევნილი, ლტოლვილი, ეს სიტყვა ჩვენს ლექსიკონში იყო არც თუ ისე ცოცხალი სიტყვა, ვიდრე 90-იანი წლები არ დადგა. და მე მახსოვს ის პირველი ადამიანები, ვისაც მე პირადად და ჩემმა ოჯახმა ლტოლვილები დავარქვით. მე მესმის, რომ პოლიტკორექტული სიტყვა არ არის, იმიტომ რომ ლტოლვილი პოლიტიკურად ნიშნავს ადამიანებს, რომლებმაც თავისი ქვეყნის საზღვარი დატოვეს. და ის ადამიანები, რომელსაც ჩვენ მაშინ ლტოლვილებს ვეძახდით, არიან ადგილნაცვალი პირები, IDP-ები, Internally Displaced People. მაგრამ მე მახსოვს, ვინ იყვნენ ეს ადამიანები, სახლიდან გამოქცეულები, ჩუსტებით ზამთარში თამთა გადმოსულები, რომლებიც მაგალითად სოფელ დიღომში როცა ვცხოვრობდი, საღამოობით გადმოვიდოდნენ ხოლმე, საბავშვო ბაღში ცხოვრობდნენ, საღამოობით გადმოდიოდნენ ხოლმე სერიალის საყურებლად მარიანა რომ ერახათ. მე მახსოვს ამ ადამიანებს, რა ცოტა რამე ახარებდათ. ამ ადამიანებს რა ბევრი რამე სტკიოდათ. მახსოვს, რომ როდესაც ძალიან ცუდ პირობებში უწევდათ საბავშვო ბაღის საკლასო ოთახებში ცხოვრება, სოფელმა პირველ ეტაპზე შესთავაზა, რომ პატარა ბავშვებს ჩვენ შევისახლებთო და ზოგი ოჯახი დასთანხმდა და რაღაცა პერიოდი, ერთი კვირა, ორი კვირა, ზოგიერთი ბავშვები ცხოვრობდნენ სოფელში ოჯახებში, მაგრამ ეს დიდხანს არ გაგრძელებულა. ეს ბავშვები უკან დაიბრუნეს ოჯახებმა, გაცილებით უფრო მძიმე პირობებში სამყოფად, მაგრამ თავისი შვილები რომ თავიანთთან ყოლოდათ. აბრაამის ამბავს, როდესაც ვიხსენებთ, როდესაც მან უმასპინძლა სამ უცხო ადამიანს. და ფაქტობრივად ეს მასპინძლობის ამბავი ითვლება საკვანძო წერტილ, საკვანძო ამბად, როგორც აბრაამის ცხოვრებაში, ისევე ჩვენთვისაც სამაგალითო ამბავია, ხო? ერთი შეხედვით თითქოს ახლა კავკასიურ სტუმარ მასპინძლობაზე ლაპარაკობდა ჩემი წინა გამომსვლელი, უცხო არ უნდა იყოს და დიდი ამბავი არ უნდა იყოს, როდესაც კარავში ზის კაცი და ხედავს, რომ ეს ხო არ არის, რა ქვია, დასახლებული ადგილი, შენთან თუ არ შემოვა, აგერ სადღაც შეივლის და რესტორანში იქეიპებს, ხო?
უდაბური ადგილია და ერთადერთი სადაც შეუძლია ამ მოგზაურებს გაჩერდნენ წყალი და ლიონ ლუკმა გატეხონ არის შენი კარავი და თითქოს გასაკვირი არც არის რატომ გადაირია ღმერთი და რატომ ჩაუთვალა სიმართლეთ აბრამს რომ ეს უცხო ადამიანები მიიღო უცხო ადამიანის სახლში მიღება არ არის უსაფრთხო იმიტომ რომ ეს ადამიანი არის უცხო მე ძალიან ერთ დროს ვიკვლევდი ქართული სტუმართმოყვარეობის და სტუმართმასპინძლობის ამბავს და იმედგაცრუებული დავრჩი როდესაც ჩვენს ზღაპრებს ჩავხედეთ იმიტომ რომ ჩვენს ზღაპრებში სტუმართმოყვარეობა ასე ლამაზად არ არის როგორც მაგალითად ტრადიციულად ვლაპარაკობთ ხოლმე ჩვენ სტუმართმოყვარეობაზე გახსოვთ ალბათ დევის სტუმარი მუთაქას რომ გამოჰკრავს და ლოგინში ჩადებს და თვითონ საწოლის ქვეშ დაიძინებს იმიტომ რომ არენდობა თავის მასპინძელს და სწორადაც არენდობა იმიტომ რომ ღამე მოიპარება დევი და ამ მუთაქას აჰკუწავს უცხოს სახში შესვება არ არის უსაფრთხო და ის რომ აბრაამი მასპინძლობს უცხოებს ის ფაქტობრივად საკუთარ ცხოვრებას საკუთარ ყოფას მოწყვლად სახდის იმიტომ რომ არავინ იცის ვინ არის ის ადამიანი რომელიც სახში შემოდის და თანაც უცხოს მიღება ცოტა ხნით შეიძლება ეგზოტიკურიც კი იყოს სასიამოვნოც კი იყოს გულის ამაჩუყებელი იყოს და ჩვენ გვახსოვს ჩვენი ლტოლვილების ამბავი პირველ ეტაპზე ასეთი იყო ხალხს მოჰქონდა ტანსაცმელი საჭმელი უვლიდნენ და ტკბებოდით თითოული ჩვენთაგანი ვტკბებოდით ჩვენი სიკეთის კეთებით მაგრამ ლტოლვილობა არ ნიშნავს რომ ეს გრძელდება ერთი კვირა, ორი კვირა, ერთი თვე, ცოტა ხანი, მაგრამ როგორც კი ეს ლტოლვილები ტვირთად ექცა მოსახლეობას, მე სიტყვა ლტოლვილი იქცა სალანძღავ სიტყვად. იგივე ხდება დღევანდელ დღეს სამყაროში. ის რაც ჩვენ ვიწროთ პატარა მოსახლეობის დონეზე გამოვიარეთ, იმას გადის დღეს დღევანდელი მსოფლიო. რატომ გადაადგილდებიან ადამიანები ქვეყნიდან ქვეყანაში? ბევრი მიზეზები არსებობს, მაგრამ გამოვყავი ხუთი მეტნაკლებად ცნობილი მიზეზი, რატომ შეიძლება ადამიანმა დატოვოს თავისი სამშობლო და წავიდეს სხვა ქვეყანაში. ძალიან დიდი ნაკადი ადამიანებისა ტოვებდნენ თავიან სამშობლოს და მიდიოდნენ სხვა ქვეყანაში საკუთარი ნების გარეშე, საკუთარი ნების მიღმა. ეს ადამიანები იყვნენ ან მონები, ან ტყვეები. ეს ადამიანები მაგალითად 1 მილიონზე მეტი ტყვე ბოდიში მონა წაყვანილ იქნა აფრიკის ქვეყნებიდან ამერიკაში. და ეს ადამიანები უცხო მიწაზე ხიზნებად ცხოვრობდნენ, ყველანაირ პატივ აყრილი, ყველანაირ უფლება აყრილი და მათი შთამომავლები დღეს იბრძვიან იმისათვის, რომ ისინიც ისეთივე მოქალაქეები არიან, როგორც ყველა დანარჩენი. გასული საუკუნისათვის დამახასიათებელი იყო კიდევ ერთი ტიპის მიგრაცია. დაწინაურებულმა ქვეყნებმა, რომელსაც კოლონიები ჰქონდათ სხვადასხვა ქვეყანაში, ეგრეთ წოდებული კეთილი ჟესტი გააკეთეს და ყოფილი კოლონიების ქვეყნების ადამიანები მიიწვეეს თავიანთ ქვეყანაში. სხვადასხვა დანი, ზოგს სწავლა შესთავაზა, ზოგს სამუშაო ადგილები. გარდა ამისა, მაგალითად, ჰოლანდიამ მიიღო ინდონეზიელი მოსახლეობა, როგორც პოლიტიკური დევნილები მას შემდეგ, რაც იქ რევოლუცია მოხდა, იმიტომ რომ რაღაცნაირად ეს ქვეყნები პასუხისმგებლობას აგრძნობდნენ იმ ქვეყნების მიმართ, რომლებიც კოლონიები იყვნენ წლების
წლების განმავლობაში და საუკუნეების განმავლობაში. ამ კეთილი ჟესტის მიღმა, რა თქმა უნდა, იყო პრაგმატული გათვლაც. ჩვენ ნახეთ, რომ ეს ადამიანი ძირითადად იყვნენ ის მუშახელი, რომელზეც ადგილობრივი მოსახლეობა, რომელსაც ამუშავებდა ადგილობრივი მოსახლეობა, თითქმის აღარ მიდიოდა და ეს იყო ფაქტობრივად იაფი მუშახელი, რომლებიც ჩასახლდა მაგალითად ევროპის ქვეყნებში ან ამერიკაში. Იყვნენ პოლიტიკური დევნილებიც, მაგრამ ეს არ იყო მასიური მიგრაცია. პოლიტიკური დევნილები იყვნენ ფაქტობრივად ხელებზე ჩამოსათვლელი ადამიანები. ისეთი დიდი ფონი არ შეუქმნიათ მრავალფეროვნების თვალსაზრისით. ვიდრე ჩემს მიერ მოყვანილ კლასიფიკაციაში ბოლო კლასიფიკაციაში ჩამოვთვლით, მაგრამ მინდა ცოტახანი გავჩერდე ამ ეტაპზე. ვიდრე ამ ტიპის მრავალფეროვნება, უცხო ადამიანები შედიოდნენ მაგალითად ევროპის ქვეყნებში, ევროპელების დამოკიდებულება უცხოელების მიმართ, უცხო ადამიანების მიმართ იყო როგორც დიღმელების დამოკიდებულება იმ ლტოლვილების მიმართ, როდესაც პირველი ორი კვირა ერთი თვე ცხოვრობდნენ სოფელ დიღომში. განწყობა გაცილებით ესეთია, თვითტკბობის განწყობა, რომ რაც კარგ რამეს უკეთებ, ეს შენს სიკარგეს ადასტურებს. ბევრი ხნის მანძილზე, განსაკუთრებით პოსტ საბჭოთა ქვეყნებში, ჩვენ მაგალითად მოყვავდა ხოლმე ევროპის ტოლერანტობის მაგალითები. და როდესაც ჩვენს ქვეყანაში გვიხდებოდა ჭიდილი უცხო ადამიანების მიუღებლობასთან დაკავშირებით, ჩვენ მაგალითები მოყვავდა ევროპის ქვეყნებიდან, ამერიკიდან და ვლაპარაკობდით როგორი ტოლერანტობა იყო ამ ქვეყნებში, დაწინაურებულ, განვითარებულ ქვეყნებში. მაგრამ მე მინდა ახლა გადავიდე იმ კატეგორიის დევნილებზე, რომლის მოწმეებიც, ხო, ვიდრე ამაზე ვიტყვი კიდევ ერთი რამ. როცა ევროპამ კარი გაუღო ოფილი კოლონიების ადამიანებს და სამუშაო ადგილების შესთავაზა, ეს კარი, როგორც იცით, როცა კარს გააღებ, მარტო ერთი ტიპის ადამიანები არ შედიან ამ ღია კარში, შედიან სხვა ტიპის ადამიანებიც და დაიწყო ეკონომიური მიგრანტების ტალღა განსაკუთრებით პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან, მაგრამ ასევე ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებიდანაც. ამ ტალღასაც მეტნაკლებად გაუძლო ევროპულმა ტოლერანტობამ და არც თუ ისე სერიოზულად მოეკიდა ჩემი გადმოსახედიდან ამ ადამიანებს. მაგალითად, ის ადამიანები ჩასახლდნენ და რაღაცნაირ გეტოები შეიქმნა, მაგალითად თურქული გეტო შეიქმნა გერმანიაში. ეს ადამიანები ზოგი ლეგალურად, ზოგ ნახევრად ლეგალურად ცხოვრობდნენ ამ ქვეყნებში და იცოდა სახელმწიფო მათი არსებობა და შეიძლება გამწვავებულიყო სიტუაცია ისეთ შემთხვევაში, რომ შესაძაც მაგალითად შეიძლება ესეთი honorary killing, რასაც ახქვია, ხო, ღირსების მკვლელობების საკითხი იყო, როდესაც ეს კულტურები რაღაცნაირად შეერეოდნენ ხოლმე ერთმანეთს, ძირითადად ეს ადამიანურ ურთიერთობებში შეერეოდნენ. თუ მაგალითად თურქი გოგონა აღმოჩნდებოდა, რომ შეყვარებულია გერმანელ ვაჟზე და ევროპული ცხოვრებით boyfriend-ი გაიჩინა და ეს თურქული კულტურა, თურქული ის შიდა წესრიგი ვერ გუობდა ამას და როდესაც მსგავსი ამბები ხდებოდა, მაშინ უცებ შემოიკრავდნენ ხოლმე თავში ხელს, ღმერთო, ეს რა ხდება, როგორ შეიძლება, რომ ევროპაში ცხოვრობდნენ ადამიანები, თაობები და ან არ იცოდნენ ადგილობრივი ენა. ფაქტობრივად მათი არაინტეგრირებულობა ბრალდებოდა ისევ ემიგრანტებს. დღევანდელ დღეს, ბოლო უკვე 2011 წლის შემდეგ, მას შემდეგ რაც სირიის კრიზისი გააღრმავდა და გაძლიერდა, ევროპამ ნახა ომის დევნილების სერიოზული ნაკადი. რამაც შეცვალა მრავალფეროვნების მაჩვენებელიც და რამაც შეცვალა ტოლერანტული განწყობებიც ევროპის ქვეყნებში. არა მარტო ევროპის ქვეყნებში და ისევ დიღმის მაგალითს მოვიყვან, დავემსგავსეთ, როდესაც
იმ ეტაპს, როდესაც ტოლვილობა იქცა სალანძღავს სიტყვად. იმიტომ რომ ტოლვილები იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც ცხოვრობდნენ ჩვენს საბავშვო ბაღებში, ჩვენს რაღაც დაწესებულებებში, იმის გამო რომ უჭირდათ, ანგრევდნენ ღობებს, ცეცხლს ანთებდნენ, ფთვებოდნენ და მე უკვე მივხვდით, რომ ეს ადამიანები რაღაცნაირად ჩვენ კუთვნილ კეთილდღეობას იყენებდნენ თავისათვის. Ამ ყველაფრის უკან დგას რამოდენიმე მიზეზი. ეს არის უსაფრთხოება, რაც ძალიან ლოგიკურია, ეკონომიური მიზეზები, იმიტომ რომ ამბობენ, კაცო, ჩვენი გადასახადებით რატომ უნდა ფეხი ფეხზე გადადებულები ცხოვრობდნენ ჯანღონით სავსე ემიგრანტები, იმიტომ რომ რაღაც სტატუსს მიიღებენ. ქრისტიანული ქვეყნები, საერთოდ არ მიყვარს ეს ტერმინი, იმიტომ რომ მე ვერ ხვდები, რას ნიშნავს ქრისტიანული ქვეყანა. მე შემიძლია გავიგო, რომ ადამიანი არის ქრისტიანი, მაგრამ ქვეყანა როგორ არის ქრისტიანი, ეს ცოტა უცნაურია, მაგრამ რაღაცნაირად შეთანხმებულად ვლაპარაკობთ ხოლმე კულტურულად ქრისტიანული კულტურის ქვეყნები და არაქრისტიანული ქვეყნები, მაგრამ მოდი ესეთი ნიჩურტით ვახსენოთ ქრისტიანული ქვეყნები. ამ ქრისტიანულ ქვეყნებში ჩვენ მოწმეები ხვდებით, როგორ გაძლიერდა რადიკალური მემარჯვენე პარტიები და განსაკუთრებით გამოირჩევიან ისინი ისლამოფობიური განცხადებებით და ისლამოფობიური ინიციატივებით. აი უნდა დავლიო, თორე ახლა ვეღარ გავაგრძელებ. რა ხდება, მოდი პოლიტიკურ განცხადებებს ძალიან არ ჩაუღრმავდეთ. რასაკეთებენ ქრისტიანული ორგანიზაციები, რასაკეთებენ ეკლესიები? კაცრად. ჩვენ მოწმეები გავხდით უცნაური დინამიკისა. ქრისტიანებმა, უამრავმა ქრისტიანულმა ორგანიზაციამ, ეკლესიებმა, სხვადასხვა დენომინაციის ეკლესიებმა გახსნეს დახმარების ცენტრები. აჭმევენ, ასმევენ თავშესაფარს, თავაზობენ მუსლიმ დევნილებს და სურათი ასეთია: მუსლიმებს სჭირდებათ ქრისტიანების დახმარება. ქრისტიანობა დადგა ერთი უცნაური საცდურის წინაშე. თუ კი საუკუნეების მანძილზე ეკლესიები უამრავ თანხებს ხარჯავდნენ იმისათვის, რომ წასულიყვნენ არაქრისტიანულ ქვეყნებში, მისიები გაეგზავნათ, რათა ქრისტიანობა ექადაგათ, ეხლა ეს ქვეყნები ფაქტობრივად კარზე მოადგათ. კარზე მოადგათ თანაც გაჭირვებულ მდგომარეობაში და აქეთ ითხოვენ შველას. ერთი შეხედვით ძალიან მარტივია. როდესაც ქრისტიანი ხარ და ზრუნავ ადამიანზე, გინდა იზრუნო მის არამხოლოდ ფიზიკურ კეთილდღეობაზე, შესთავაზო პური, შესთავაზო თავშესაფარი, არამედ უმთავრესად შენ გაინტერესებს, რომ იზრუნო მის სულზე და უქადაგო ქრისტე. ყველაზე დიდი დევნილთა მიმართულებით მომუშავე სეკულარული ორგანიზაცია UNHCR ამბობს, აცხადებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ფორმალურად ფაქტობრივად არაფერი იცვლება დევნილის რელიგიური სტატუსის მიხედვით, როგორ დაეხმარება მას ქვეყანა, ან რამდენად მიიღებს, ან არ მიიღებს, აღმოჩნდა, რომ BBC-ს კვლევა მაჩვენა, რომ რეალობა ცოტა სხვანაირია. რელიგია შეცვლილი, დევნილი მუსლიმები გაცილებით უფრო იულად იღებენ თავშესაფარს, გაცილებით უფრო მარტივად იღებენ ბევრ ბენეფიტებს ქვეყნებისგან, რომელშიც ისინი არიან, ვიდრე იმ შემთხვევაში, თუ კი ისინი რელიგიას არ შეიცვლიან. მე მესმის, რომ ძალიან რთულია აქ რაღაცნაირი ერთი შეხედვით ზღვარი იპოვო. სად არის, სად უნდა გაჩერდეს ქრისტიანი, როდესაც ეხმარება? ან რატომ უნდა გაჩერდეს? თუ კი ლუკმას თავაზობ, ფიზიკურ ლუკმას, ბარემ შევთავაზებ სულიერ ლუკმასაც, სულიერ დაპურებასაც და არა მარტო ფიზიკურ გადარჩენას შევთავაზებ, ქრისტიანული პერსპექტივიდან შევთავაზებ სულიერ გადარჩენასაც. ჩვენ ქრისტიანობა
ქრისტიანობა რო ითვლიდეს ერთ საუკუნეს, ორ საუკუნეს, ან ახალგაზრდა რელიგია რო იყოს, ალბათ გვეპატიებოდა მსგავსი გულუბრყვილობით მოკიდება ევანგელიზაციის საკითხებთან. მაგრამ ქრისტიანობამ ბევრ საუკუნეს ითვლის და ბევრჯერ ბევრი შეცდომა დაუშვა და მე მგონი უნდა ვისწავლოთ ამ შეცდომებზე. მე-17 საუკუნეში, მე მგონა უფრო ახალი იყო ეს ტერმინი, მაგრამ რომ ჩავეძია, აღმოვაჩინე, რომ მე-17-ში გაჩენილა ტერმინი, რასაც აქვია rice christianity, ბრინჯის ქრისტიანობა. და ძირითადად ეს ტერმინი გაჩნდა აზიის ქვეყნებში, ინდოეთის ქვეყნებში, ჩინეთში, იაპონიაში, როდესაც ადამიანები იცვლიდნენ რელიგიას, ხდებოდნენ ქრისტიანები იმისათვის, რომ მიიღოთ ბრინჯი. იმისათვის, რომ შვილებისთვის პური ეჭმიათ და არც ეს არ არის უცხო ჩვენთვის. ჩვენ გვახსოვს 90-იან წლებში ზეთისა და მაკარონის ქრისტიანებს რო ეძახდნენ, როდესაც ადამიანები უამრავი ეკლესიის სიებში იყვნენ ჩაწერილები იმისათვის რომ თავის ოჯახში საჭმელი შეეტანათ და შვილებისთვის ეჭმიათ. მე ვფიქრობ, რომ ასეთ შემთხვევაში თავდაპირველად ჩვენ მორალურ პასუხისმგებლობას არასწორად ვაკისრებდით იმ ადამიანებს, რომლებიც საჭმლის გამო რელიგიას იცვლიდნენ. მე მგონი, რომ მორალური პასუხისმგებლობა უნდა ეკისრებოდეს რელიგიურ თემებს, რელიგიურ ორგანიზაციებს, როდესაც ისინი დახმარებას სთავაზობენ ადამიანებს მოქცევის ფასად, ინდოქტრინაციის ფასად. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მარტივი გასამიჯნია დევნილის დახმარება და დევნილისათვის რელიგიის შეთავაზება. მე მგონი, რელიგიურმა გაერთიანებებმა უნდა აირჩიონ ან ვეხმარებით ადამიანებს ფიზიკურად, ან ვეხმარებით ადამიანებს სულიერად. იმიტომ რომ თუ ამ ორ რამეს ერთმანეთში ავურევთ, მოდი არ ვიყოთ გულუბრყვილოები და გავიაზროთ რა შეცდომები გვაქვს დაშვებული. ჩვენ უბრალოდ ვიწყებთ მერე რელიგიით ვაჭრობას. თუ კი ეთიკის გადმოსახედიდან დევნილებთან მიმართებაში შეცდომებზე ვილაპარაკებთ ქრისტიანული თემების მხრიდან, ყველაზე დიდი შეცდომა ვფიქრობ, რომ ეს არის. იმიტომ რომ თუ კი ვინმეს დახმარების ხელს უწვდით, ჩვენ მას უნდა დავეხმაროთ ყველანაირი კონდიციების გარეშე, ყველანაირი პირობების გარეშე. და მე ვთვლი, რომ ყველაზე დიდი ქრისტიანობა, ყველაზე დიდი ქადაგება ქრისტიანობისა არის, როდესაც ადამიანს ეხმარები, პატივსაც ცემ ყველანაირი პირობის გარეშე, ყველანაირი დათქმების გარეშე. ხიზანს ნუ დაჩაგრავ და ნუ შეავიწროებ. იმიტომ რომ გახსოვდეს, შენც ხიზანი იყავი ეგვიპტეში. ნუ მოექცევი სხვას ისე, როგორც არ გინდა რომ მოგექცნენ შენ. ეს არის ოქროს ფრაზა, მაგრამ ქრისტიანობაში ეს ფრაზა გაცილებით უფრო რთულად არის ნათქვამი. მოექეცი სხვას ისე, როგორც გინდა რომ გექცეოდნენ შენ. როლი რომ შეცვლილად წარმოვიდგინოთ, ქრისტიანი დევნილები რომ შეგვიფაროს მუსლიმურმა თემებმა. ჩვენ ვისურვებდით, რომ ამ ადამიანებმა დააფასონ ჩვენი რელიგია, პატივისცემენ ჩვენს რწმენას და ლუკმა პური ისევ შემოგვთავაზონ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. You said something about having no conditions and I agree in terms of helping the people unconditionally, but having no conditions, period, I think could be dangerous, because you cannot just allow a criminal to use your system and abuse you for your good Christian heart. Absolutely. And that's maybe, you know. ძალიან დიდი მადლობა. არ ჩაუღრმავდი მაგ მომენტს და დიდი მადლობა, რომ ეს შეკითხვა დასვით. როდესაც ვლაპარაკობდი გეტოებად ჩასახლებულ, არაინტეგრირებულ ადამიანებზე უცხო ქვეყანაში. მაშინ, როდესაც ამ ადამიანების რაოდენობა ბევრი არ იყო, ალბათ იყო ამისი
იფუფუნება, რომ ბევრი არ ეზრუნა სახელმწიფოს მათ ინტეგრაციაზე. Unconditionals, როცა ვამბობ, უპირობოს, როდესაც ვამბობ, ქრისტიანული რელიგიური პერსპექტივიდან ლაპარაკობ. Ve fikrop rod kveni kitkhari upro sakhmtsipoebrivi perspektividan, rodesat sakhmtsipoze ari laparaki sakhmtsipom autsileblat unda izrunes im adamianebis integratsiaze da ara assimilatsiaze, romlepsats igebs tavis kveqanashi. Daushvebelia sakhmtsipom miigos adamianebi chaasakhlos da arizrunos rom man ისწავლონ ენა და ენის სწავლა ნიშნავს უამრავ რამეს. ენის სწავლა ნიშნავს, რომ კანონები იცოდნენ, რომელ ქვეყანაში არიან. ენის სწავლა ნიშნავს, რომ იცოდნენ, რა განათლება შეიძლება მიიღონ, უამრავი რამე ეხსნებათ. ამ თვალს ამ საკითხზე ძირითადად ვეცნობი ხოლმე ლიტერატურას გენდერული დისკრიმინაციის მიმართულებით და განსაკუთრებით ქალები არიან ხოლმე ძალიან ძიმე მდგომარეობაში, როდესაც უცხო ქვეყანაში არიან, არიან დაქვემდებარებულ მდგომარეობაში, თავის კულტურაში, ეს კულტურა თავისთავად დაქვემდებარებულია იმ ქვეყანაში, სადაც არიან და ისინი ფაქტობრივად რამოდენიმე ტიპის წნეხს განიცდიან ხოლმე. Აბსოლუტურად გეთანხმები, სახელმწიფოებრივი გადმოსახედიდან უპირობოდ მიღება არ უნდა მოხდებოდეს. უნდა იყოს პირობები, რომ ქვეყანამ შეძლოს ამ არ უნდა დადგეს, რა ქვია, საფრთხის ქვეშ მათი ქვეყნის მათი შვილების უსაფრთხოებაც. მაგრამ როცა ვლაპარაკობთ ქრისტიანულ თემზე და როდესაც ვლაპარაკობთ რელიგიური ორგანიზაციების საქმიანობაში, აქ მე მგონი ცოტა სხვანაირი მიდგომა უნდა არსებობდეს. Thank you for giving us incentives as Christians to treat refugees in a worthy way. The principle you underlined, this golden rule of conduct. There is something else the New Testament speaks about and encourages hospitality, to exercise in the gift of hospitality. And can that be applied to the case of refugees at an individual level, or maybe even at macro level? And if yes, how? Didi madloba kitkhvisatvis. Individualur doneze stumart stumris miğebis devnilis miğebis ambavi me vfikrop rom sheizleba sakharebis kidev ert mukhls davukavshirot rom სადაც წერია, რომ ვიდრე სახელმწიფო ომს დაიწყებს, ჯერ დათვლის, რამდენი აქვს ყავს ჯარი, რამდენად შეუძლია რომ ჩაება სამ ომში და მერე ისე იწყებს ომს. ან, როდესაც კაცი სახლის აშენებას იწყებს, ჯერ დაითვლის, რა უნდა ააშენოს, რისი უნარი აქვს და მერე იწყებს სახლის შენებას. სტუმრის მიღება, აი რომ გაუშლის უფრას და მერე ორ დღეში ან ერთ დღეში გაისტუმრებ იოლია, მაგრამ დევნილის მიღებას, როდესაც პასუხისმგებლობას იღებ გრძელვადიან რამეზე, ვფიქრობ, რომ ადამიანმა კარგად უნდა დათვალოს საკუთარი ემოციური შესაძლებლობები, ასევე ეკონომიური შესაძლებლობები, იმიტომ რომ თუ ეს ტვირთად დააწება მის ოჯახს მძიმედ, მერე შეიძლება მტრად მოეკიდოს იმ ადამიანს, რომელიც შეიფარა. ამიტომ ვფიქრობ, რომ სტუმრის მიღება ნამდვილად ქრისტიანული პასუხისმგებლობა, დევნილის მიღებაც ასევე ქრისტიანული პასუხისმგებლობა, მაგრამ კარგად უნდა გათვალოს ადამიანმა რა შეუძლია გააკეთოს, იმიტომ რომ მე მინახავს ადამიანები, რომლებიც გაბოროტდნენ, იმიტომ რომ საკუთარ თავსაც ვერ პატიობდნენ იმას, რომ ვეღარ იტანდნენ იმ ადამიანებს, ვინც უყვარდათ და ვისი შველაც უნდათ თავიდან. მე ვფიქრობ, რომ კარგი გათვლა მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში. I think those of you who've been here earlier on will think I'm obsessed with the doctrine of the Trinity. But it seems to me the care that we must show for the refugee relates again back to the doctrine of the Trinity, where a God in Trinity freely gives without condition love and compassion
within the Trinity and then creates us in that very image and expects us therefore to reflect the very dynamics of the Trinity in the way that we ourselves live. Დევნილის მიღებასთან დაკავშირებით სამების ამბავი აブラამის ისტორიაშიც კარგად ჩანს, რომ როდესაც მიიღებ დევნილს, ის არის უფალი. Ჩვენ ვაჟებშაველას პატარა ზღაპარში, შობის ზღაპარში. Yes, absolutely. ვაჟებშაველას შობის ზღაპარში გვაქვს მეწაღე გეგენას ამბავი, რომელიც ქრისტეს ელოდება საშობაოდ სტუმრად. Და ვიდრე ელოდება, ხან ვინ მოვა საჭმელს ასთხოვს, ვიღაცა მოვა ფეხსაცმლის დაკერებას ასთხოვს და ის თან ეხმარება და თან ელოდება ქრისტეს და არ მოვიდა ქრისტე და დაეძინება დაღლილს და სიზმარში ნახავს ქრისტეს ეუბნება რომ აიო როგორ ვეცადეო შენ გამასპინძლებას და შენ კიდე არ მოხედიო და ქრისტე ეუბნება რომ მე მოვედი აი ეს პატარა ბავშვიც მე ვიყავ ისიც და როგორც ერთ მცირეთაგანს დაეხმარე, ის მე გამიკეთეო, მათეს სახარებაში ვკითხულობთ. Აბსოლუტურად გეთანხმებით ამაში. Can I ask sort of a political question? Yeah, because I think we can't separate this from the politics of it, because we live in societies and nations. Do you think we have ethical grounds to, as nations, as believers within certain nations, to say when there is a refugee crisis in a certain nations, to put pressure on the immediate neighbors of that nation, if they have the ability to, care for those refugees. So just an example, if there's a refugee crisis in Armenia and Georgia is able to help, then further nations, right, so like European nations, say England, says, no, Georgia, you have a responsibility to your neighbor. Like that become an ethic, like a political ethic. We always say that. Well, and sometimes you do. ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი შეკითხვა არის. ამ შეკითხვას აქვს ჩემ მემექნება რამდენიმე ტიპის პასუხი. ერთი ის არის, რომ რა თქმა უნდა, და ასეც იქცევიან ხოლმე ევროპული ქვეყნები, მაგალითად დაფინანსებებს გზავნიან ხოლმე მომიჯნავე ქვეყნებში, რომ ისინი დაეხმარონ კრიზისის მქონე ქვეყანას. და ეს გამოცდილება რა თქმა უნდა არსებობს. მაგალითად სირიასა და ლიბანის შემთხვევაში იყო ძალიან საინტერესო გამოცდილება. სულ ცოტა ხნის უკან ლიბანელებს ჯერ კიდევ კარგად ახსოვთ, ეს წინათაობების ამბავი არ არის, სირიელების მხრიდან უსასტიკესი მოპყრობის ამბები. Და უცებ შეტრიალდა ისე ყველაფერი, რომ ახლა ლიბანელებს სთხოვს სირიელი. ერთი ჩემი მეგობარი ლიბანელი გოგონა ყვებოდა ორი დედის ამბავს, როგორ მოუხდა დედას ლიბანელ ქალს, რეების გადალახვა მოუხდა, რომ შეეფარებინა სირიელი ქალი ბავშვებით და დაევიწყებინა, როგორ მოსჭრეს თავი სირიელებმა მის ვაჟს. ეს ტკივილები ძალიან ცოცხალია, ხო? აი ეს იგივეა, რომ მაგალითად საქართველოში რო რაღაც მოხდეს და აფხაზებს ვაიძულოთ, რომ ქართული ოჯახები შეიფარონ, ოცები ვაიძულოთ, რომ ქართული ოჯახები შეიფარონ, სადაც ეს ტკივილის ისტორიები ორივე მხარეს ჯერ ისევ ცოცხალია. ამიტომ ძალიან სათუთი მიდგომა არის საჭირო, ვის რას ავთხოვთ, ხო? Და მეორე განზომილების პასუხი ჩემი მხრიდან. ძალიან დიდი ბოდიში ევროპელების მიმართ შეიძლება ცოტა ესეთი მეტი ჩრული დამოკიდებულება იყოს ჩემი მხრიდან, მაგრამ ევროპელებმა არ უნდა დაივიწყონ მათი როლი ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებში მამ ისტორიის განვითარებაში. და ის რომ დღეს იქ როგორი მდგომარეობა არ უნდა ვიმსჯელოთ უკანასკნელი 20 წლის ან 30 წლის გადმოსახედიდან, ხო? ის
დომხალი, საზღვრების დომხალი, დომხალი დიდი ბოდიში თარჯიმანთან ამ სიტყვის გამო, ის არასწორი დამოკიდებულებები, რამაც დღე მერე გამოიწვია ის კრიზისები, რაც არის ახლო აღმოსავლეთში, მე მგონი ეს ამ პასუხისმგებლობას არ უნდა გაექცეს ევროპული ქვეყნები და შორიდან არ უნდა ილაპარაკონ, იცით რა ჩვენ კისერზე რატო უნდა იყვნენ ეს დევნილები. მე ვფიქრობ, რომ ეს კრიზისები არ დამთავრდება, ჩემი ძალიან მწირი პოლიტიკური ანალიზის უნარიდან გამომდინარე ვამბობ ამას, რომ ეს კრიზისები არ დამთავრდება, ვიდრე ევროპული ქვეყნები არ აღიარებენ თავიანთ როლს იმ არეულობებში, რაც ახლო აღმოსავლეთში არსებობს. ევროპულიც და ამერიკული ქვეყნებიც, რუსეთიც მათ შორის. Also have a political question. The policy of every country when they have refugees is to try to assimilate refugees or at least integrate them into their society. What should be the policy of the state in the case when these particular people do not want to be integrated and instead they try to impose their own behavior, policy, religion on that country, on that people? Მე მგონი ინტეგრაცია და ასიმილაცია უნდა ცხადად გავმიჯნოთ ერთმანეთისაგან და ინტეგრაციის პოლიტიკა აბსოლუტურად განსხვავდება ასიმილაციის პოლიტიკისაგან. Да, როდესაც ინტეგრაციაზეა ლაპარაკი, და იმ პირობებზე, რო კონდიციებზე როცა ვლაპარაკობდით, ფაქტობრივად ეს ძალიან ჰარმონიულად უნდა მიდიოდეს ერთმანეთთან და როგორც წესი ეს ძალიან კარგად იოლად ხორციელდება ხოლმე, როდესაც ეს არის გათვლილი და კარგად გააზრებული მიდგომა, კარგად გააზრებული პოლიტიკა. მაგრამ თუ კი სახელმწიფო მიმართავს ასიმილაციის და აგრესიული ასიმილაციის პოლიტიკას, მაშინ რა თქმა უნდა რეზისტენტულობა მაღლა იწევს და მე ვხედავთ ჩვენ არ ეხა აბსოლუტურად რანაირადაც ეხა არ უნდა დავმალოთ ლაპარაკობთ მუსლიმების და ქრისტიანების ურთიერთობაზე სულ, იმიტომ რომ ესეთი სცენარი თვითარდება ეხლანდელი სამყარო, ხო? მუსლიმები მოდიან თავშესაფრისთვის ქრისტიანულ ქვეყანებში და ჩვენ ქრისტიანული გადმოსახედიდან მოვითხოვთ, რომ მათ გააზრებული უნდა ჰქონდეს, რომ ქრისტიანობა არის სიყვარულის რელიგია. მაგრამ არ ვუფიქრდებით, საიდან უნდა ჰქონდეთ ეს ინფორმაცია მათ. მათ ეს ინფორმაცია არ აქვთ. მათი ისტორიული გამოცდილება არის, რომ ქრისტიანები არიან დამპყრობლები. ქრისტიანები არიან ისინი, ვინც პატივს არ სცემენ მათ რელიგიას. იძულებულები არიან ეხლა რაღაცა ყოფითი პირობების გამო ქრისტიანულ ქვეყნებს მიადგნენ და ახლა ქრისტიანები მათზე თუ ახორციელებენ აგრესიული ასიმილაციის პოლიტიკას, მათი რეზისტენცია არის ძალიან აგრესიული. ამდენად ეს კარგად უნდა იყოს გააზრებული. როდესაც რა ქვია, სახელმწიფოები უსაფრთხოების გამო მიდიან და ეგრევე მთავარი გამოსავალი ნახეს, რომ ჰიჯაბის და ჰიჯაბ ბენ, რასაც ახქვია, ხო? ესა ყოფილა ყველაზე მთავარი გამოსავალი და შორტებიანი ტერორისტი თუ შემოვიდა ქვეყანაში, ეს პრობლემა არა, მაგრამ ჰიჯაბიანი ქალი თუ შემოვა, ის ესევე საფრთხეა. და ჩვენ 2-3-4 წლის უკან ნახეთ, მაგალითად კანის პლაჟზე მომხდარი ამბავი, როდესაც პოლიცია სიამ ატირებული შვილების წინ აიძულა მუსლიმი ქალი, რომ ჰიჯაბი მოეხადა, ხო? ეს არ არის ინტეგრაციის ნაბიჯები. ინტეგრაცია ცოტა სხვანაირად ხდება. ინტეგრაცია ხდება კარგად, ბრიყულად არ ხდება, არც გეტოებად უნდა ჩაასახლო და მიუშვა თავიანთ ნებაზე, როგორც უნდა ისე იცხოვრონ და არც აგრესიული ასიმილაცია არ უნდა მოითხოვო. ჩემი გადმოსახედიდან ასე. კონფერენციაზე და სიტყვა ისმოდა სულ გამოწვევა. ეს იყო გამოწვევა როგორც ჩანდა სახელმწიფოსთვის, საზოგადოებისთვის და ეკლესიისთვის. ეს აი ნაკადი, აი დევნილების, აი სირიიდან, ხომ?
და ძალიან სწორედ მიუბნენ გერმანიაში კერძოდ რამთარი გეტოები არ იყო შექმნილი ისინი უკვე განაწილებული არ ჩემშვის კითხე ماشي ჩვენც ვიყავით რაღაცნაირად როგორ ხდება ეს იყო რა შემთხვევები ხო აგრესიის და მე მკითხე როგორ არის თქვენთან არც ჩანანო ისინი არც ჩანანო იმიტომ რომ რაღაცნაირად ნამდვილად იყვნენ განაწილებული და კიდე მე ჩემი აი მახლობლებისგან გავიგე რომ აი ეს გერმანული სწავლა იყო ძალიან ტაქტური რაღაც ტაქტის სასიეთ ხო ნამდვილად რო არ აძლევდნენ მაგრამ თვითონ აიღეს თავის თავზე ბევრი ოჯახი სადაც იყვნენ პენსიონერები ანაც ესეთი ხალხი თვითონ მიდიოდნენ აი აი ოჯახებში ხო და სწავლიდნენ შთავაზობდნენ გერმანული ენის შესწავლას და აი რაღაც დროსაც უთმობდნენ და ეს იყო ნამდვილად რაღაც სიყვარული და ძალიან დიდი ტაქტი გაკეთებული და მე მგონი აი ეს პოლიტიკა სახელმწიფოებრივი იყო ძალიან სწორი და საზოგადოებაც რაღაცნაირად იყო ამაში ჩართული. Ну, რაღაც ინციდენტები ყოველთვის ხდება, რა თქმა უნდა, და ეკლესიაც მიიღო ეს აი როგორც ნამდვილად ქრისტიანული თავისი, ვიცი აი, ალბათ ვარიაბილი, მაგრამ პასუხისმგებლო დია ხარ. ეს მიდერაც კომენტარი ვქვა, რომ ეს ფიქრობ რომ გერმანიაში მართლაც სამაგალითო იმიტომ რომ თავმე მე თავის შეხედვებზეც ისწავლეს და ამ ნაბიჯებს ძალიან საინტერესო გამენ 2018 წელში მქონდა საშუალება მონაწილეობა მიიღო Deutsche Welles მიერ გაკეთებული კონფერენციაში რელიგია და მედია და კვლევარები, რომლებიც მოხსენებებს კითხულობდნენ, საუბრობდნენ ისლამოფობიის პრობლემაზე გერმანიაში, ლაპარაკობდნენ პროპაგანდაზე, ისლამის წინააღმდეგ პროპაგანდაზე და რეალური კვლევის სურათები როგორ იყო, მაგალითად მაშინ, როდესაც ультрамემარჯვენე მოძრაობები და პარტიები საუბრობდნენ კრიმინალის ზრდაზე, მუსლიმებთან ნაკადის ჩამოსვლასთან დაკავშირებით, მაგალითად კრიმინალ პოლიციის რეკორდები აბსოლუტურად სხვა მაჩვენებლებს იმ უბნებში, იმ ქალაქებში, სადაც კომპაქტურად არიან ჩასახლებულები, იქ ფაქტობრივად კრიმინალური სურათი არ არის შეცვლილი. ასე რომ ეს რა თქმა უნდა არის ძიმე кейსებიც არის და ამაზე აი ეს ჯიჯების ამბავი იმიტომ გავიხსენე, რომ იეზიდმა დევნილმა ქალმა მოიცნო თავისი გამტაცებელი, რა ქვია, ISIS-ის ჯარისკაცი გერმანიაში, ქალაქში, რომელიც ესე ევროპულად გამოწყობილი, ესეთი კოხტა იყო შესული. ეს არის სირთული და სამწუხაროდ ევროპის ქვეყნებმა რატომღაც მთავარი აგრესია, მთავარი სამიზნეებად ქალები და დაბრუნება მიიღეს სამიზნედ და სხვა მხრივ მე ორი შეკითხვა მაქვს. მანამდე ჩვენ განვიხილეთ სონია ლენსკისის გამოსვლას და წარგვადგინა ეს პრინციპი, ეთიკური პრინციპები მახარებლობის და ერთ-ერთი პრინციპი იყო, რომ უნდა რომ ну дахмареба физикури ту განათლებითი დახმარება არის ჩვენი מחარებლობის განუყოფელი ნაწილი, მაგრამ არ უნდა გამოიყენებოდეს ბოროტატ ან რომ ვაიძულოთ ადამიანებს რომ გადმოვიდნენ ჩვენ რწმენაზე. და ჩემთვის საინტერესო იქნებოდა თქვენ როგორ ხედავთ ამას. ანუ უბრალოდ უნდა დავეხმაროთ არაფერი ვთქვათ, ან ну ესეთი აზრი გამოვიტანე, ან ვუკადაგოთ და დახმარება არ მიუწოდოთ თუ როგორ და ეს ჩემთვის ძალიან საინტერესო შეკითხვა, იმიტომ რომ არ მინდა რომ ვინმე ეს არასწორი მიზეზების გამო გადმოვიდეს. მეორის მხრივ მე ხო დარწმუნებული ვარ რომ კარგი რამე მაქვს, სულიერიც მაქვს მისაცემი და თუ არ მივცემ, ესეც შეიძლება ცოდვათ მექცეს. ეს ერთი შეკითხვა, მეორე კიდევ თქვენი გამოცდილებიდან თუ გიმუშავიათ ტოლვილებთან, მაგალითად საქართველოში ან სხვა ქვეყნებში, ცოტა უბრალოდ რამდენიმე პატარა მაგალითი მაინტერესებოდა. А
მე შევეცადე რომ ჩემ მოხსენებაში აი ეს აქცენტები გამეკეთებინა. მე მესმის რომ მოწადინება მართლაც ასეთია რომ ადამიანებს მისცე არამხოლოდ ფიზიკური საზრდო არამედ სულიერი საზრდო. გადაარჩინო ადამიანები არამხოლოდ ფიზიკურად არამედ სულიერადაც. მაგრამ იმის გამო რომ არსე საფრთხე იმისა რომ დახმარება შეიძლება არასწორად იქნეს გამოყენებული ძალიან დიდია. მე მგონი აჯობებს თუ კი რელიგიური გაერთიანებები თავს შეიკავებენ ამ ორი მისიის გაერთიანებისაგან. თუ კი უნდათ რომ დაეხმარონ ფიზიკურად, დაეხმარონ ფიზიკურად. და მე მიმაჩნია რომ ეს გაცილებით უფრო დიდი ქადაგებაა ქრისტიანობისა, ვიდრე მისვლა და იმაზე ლაპარაკი, რომ ქრისტე არის ჩვენთვის ჯვარცმული, ჩვენთვის მოკვდა, იმიტომ რომ თუ კი გვინდა რომ სიყვარულის ღმერთი ვუქადაგოთ, ყველაზე დიდი სიყვარული არის უპირობო სიყვარული. როდესაც მიდიხარ და ეხმარები ადამიანს იქ, სადაც ის არის. და ჩემი გამოცდილება დევნილებთან მუშაობისა, დევნილებთან მიმუშავია საქართველოში შიდა internally displaced people რასაც აქვია. და გქონია ჩვენ ეკლესიას ჰქონდა გამოცდილება სხვა დევნილებთან მუშაობისა, მაგალითად ახლო აღმოსავლეთიდან ჩამოსული და ძალიან კარგია რომ ახსენეთ სამწუხაროდ ეს მოხსენება მე ვერ მოვისმინე რომ არის როგორც განათლების მიცემა არის ერთ-ერთი უდიდესი დახმარება მათთვის და ჩვენი ეკლესია ახორციელებდა სწორედ ასეთ პროექტებს ახლო აღმოსავლეთიდან ჩამოყვავდა ახალგაზრდები რომელსაც ინგლისურის სწრაფი კურსები რომ ისინი რა თქმა უნდა მათი მიზანი არ არის ხოლმე ისეთ გაუბედურებულ ქვეყანაში დარჩენა როგორც საქართველო ველოა და მათ სურვილი აქვთ ხოლმე რომ უფრო უკეთეს განვითარებულ ქვეყანაში წასვლა და ჩვენ ამ ადამიანებს სწორედ განათლების მიღებით ვეხმარებოდით. ამ პროცესში არც ერთი წამით არ ყოფილა იქ ჩართული ქრისტიანობის ქადაგება. უბრალოდ ჯერა რომ ის ადამიანები წავიდნენ და ნახეს რომ ოდესღაც მათ ქრისტიანები დაეხმარნენ რომ აი იმ გაჭიროებიდან წამოსულიყვნენ და სადღაც უკეთესი მომავლისკენ წასულიყვნენ. ჩვენ მიგვაჩნია რომ ეს არის ყველაზე დიდი ქადაგება ქრისტესი. ხო, აი ეს ორივე ერთად პასუხი. მაშინ დიდი მადლობა.